ამწუთებში ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე ჟურნალისტების კითხვებს პასუხობს პირდაპირ ეთერში ვრთავთ მამუკა მდინარაძეს. Თქვენი ნებართვით დავიწყებ კარგი ამბით, რომელიც ისეაც ყოველთვის ცნობილია და მილოცვით ჩვენი ბიჭებისადმი კალათბურთის ეროვნულ ნაკრებს მინდა გულით და სულით მიულოცო ის ისტორიული გამარჯვება, რასაც მიაღწიეს და ბოლო ორი საათის განმავლობაში ალბათ ეს არავინ არ შეგეძლო გარდა იმისა, რომ ამ ყველაზე, აი ბოლო დროის კალათბურთს რაც შეეხება, მნიშვნელოვან მას გულშემატკივრობდით და ნახევრის მერე კიდევ უფრო ადრე მიხვდა ყველა, რომ სანერვიო აღარაფერი იყო. დიდი მადლობა ესეთი თავდაუზოგავი შრომისათვის და დიდი მადლობა იმისათვის, რომ საქართველოს სახელი კიდევ ერთ პოზიტიურ ასპექტში მოხვდა საკალათბურთო სფეროში და მიულოცავ საქართველოს და ჩვენ ეროვნული ნაკრების თითოეულ წევრს. რაც შეეხება თქვენს კითხვას, კი, ცოტა დამაბნეველიც იყო ის, რომ ორი დღის განმავლობაში სხვადასხვა სახის გზანულებია ჩვენი ევროპელი მეგობრების მხრიდან. ამას მნიშვნელობა აქვს იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად პოზიტიური მოლოდინი უნდა ქონდეს არამხოლოდ საქართველოს. არიან კანდიდატი ქვეყნები, რომელსაც ძალიან დიდი ხანია, 10 წელზე მეტი დრო გასული, რაც ეს ქვეყნები ელოდებიან მოლაპარაკებების დაწყებას და მათთვის ასევე ბუნდოვანი რჩება თარიღი, მით უმეტეს, როდესაც ეს ბუნდოვანება კონკრეტულმა თარიღმა, რომელიც თავის მხრივ ცუდი არ არის, შემოიტანა, იმიტომ რომ ცოტა შორი პერსპექტივა იყო 2030 წელი, მაგრამ როცა ამაზეც აღმასრულებელი გოლი ევროპის და ევროსტრუქტურების ამბობს, რომ ესეც არ არის სწორი, რომ ასე კონკრეტული ძალიან მკაფიო დრო დავასახელოთ, კიდევ უფრო მეტი ბუნდოვანებაა. თუმცა ამ ყველაფრის მიუხედავად საქართველომ რა დროშიც არ უნდა იყოს ეს გაწერილი, თუ შემჭიდროებობაში, თუ პირიქით, ასე შემდეგ, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ მეტად დაუახლოვდეთ ევროპას. ჩვენი გაცხადებული კონსტიტუციური მიზანია და ქართული ხალხის სურვილია, რომ საქართველო გახდეს ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრი ევროპული ღირებულებებით, ტრადიციული ქრისტიანული ღირებულებებით და არა მისგარეშე, როგორც ზოგიერთ ჩვენს ოპონენტს წარმოუდგენია, და საქართველო აუცილებლად გახდება ევროპული ოჯახის სრულფასოვანი და ღირსეული წევრი. საქართველო ამისთვის და საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს კარგი. კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით, თქვენი ოპონენტი იგივე თემას უაზრებს, კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით, თქვენი ოპონენტებიდან ნიკა ქვარამია შეფასებას აკეთებდა და ამბობდა, რომ მივიღებთ კანდიდატის სტატუსს, თუმცა არ ქართული ოცნების პირობებში და რომ ხელისუფლება როცა შეიძლება შემდეგ ექნება. აი მათ ამ განცხადებას უბრალოდ. ჩვენი ქართული რადიკალური ოპოზიცია გაიყო ორ ჯგუფად. მაშინ როდესაც, როგორც იტყვიან ხოლმე, სინათლის სხივი გამოჩნდა და შეიძლება მართლაც ჩვენ კანდიდატის სტატუსი მოგვანიჭო, 100%-იანი ამას ვერავინ იტყვის, მართლაც გუშინაც იყო პარტიის თავმჯდომარისგან, ქართული ოცნების პარტიის თავმჯდომარისგან, ირაკლი კუპაშვილისგან ამაზე საუბარი, 50-50-ია, როცა პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ეხება ეს ასია. მაგრამ როდესაც შანსი გამოჩნდა რეალურად, ეს ჩვენმა ოპონენტებმა დაინახეს, რომ შეიძლება მართლა მოგვცეს, მოგვცემ კანდიდატის სტატუსი, აი აქ ატყდა პანიკა და ორ ჯგუფად გაიყვნენ. ერთნი, რომელიც ისევ ცდილობს, რომ კანდიდატის სტატუსი საქართველოს არ მიიღოს და ამაზე ააგონ წლევანდელი შემოდგომის და ზამთრის გეგმები, მეორე, რომელიც ჯგუფი ასევე ცდილობს, რომ კანდიდატის სტატუსი ქვეყანამ არ მიიღოს და ამაზე ააგონ 2024 წლის, ანუ არჩევნებთან დაკავშირებული თავისი გეგმები. საერთო ამ ორ ჯგუფს შორის არის მიზანი, რომ საქართველომ კანდიდატის სტატუსი არ და ვერ მიიღოს, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში მათ გეგმები უქრებათ, ენგრევათ და ნიკა გვარამია ამ შემთხვევაში, რადგან მკითხეთ, აღმოჩნდა იმ ჯგუფში, რომელიც შედარებით რაციონალურად თუ შედარებით, რომ ხას უსვამ ამ სიტყვას, პრაგმატულად ფიქრობს და ფიქრობს, რომ წელს კანდიდატის სტატუსი არ მიიღება, ხელისუფლებას ვერ ააყირავს, როგორც ისინი საუბრობენ, ხომ ვერ დაამხობენ ამ ხელისუფლებას და ფიქრობენ, რომ საარჩევნო მიზნებისთვის გამოიყენონ ეს ყველაფერი. მაგრამ ერთი მთავარი ავიწყდებათ, რომ დიახ, ქართული ხალხის დამსახურებაა ის, რომ საქართველოს ხელისუფლებაშია ქართული ოცნება,
Diyak kartveli halkı izlem sakure bazı evi isom eskoy kana real ura tam spekulasyon mesajı bize olgari sauklis garışe pakt izarlım midis Avrupalı ocağı sıfasıvanı Avrupis ked. Ես ավիտ խրեպատ մատ, դա տիտքով չույն չխին սեխլարում կարտոլի խալխիզնան, դիախ կարտոլի խալխիզնան սախուրեպա խելապերի, խելի սուպլեպաս կարտոլի խալխիզնան սախուրեպա, Եվրոպուլի պերսպեկտիվազ է, Եվրոպուլի գզաց կարտոլ Kartoli halkı, sakartoli da, sakartoli olsun. Romeli mehelis bir var. Ne var? Şimdi çamına yıkılsın. Eset kartoli halkı istedim. Sakura bey. Evet. Evet. Sakartvelos prezident araqs tanxmoba Sakartvelos mtavrobis romelis Sakartvelos konstitutsiis mikhelit akhortselobs shesabamis uplemoselebas kompetentsias mis kompetentsiashia anu konstitutsiis mikhelit sagareo kursis gansazvra da mokmedeba an kursis shesabamisa akedan gamomdinare diakh Sakartvelos prezidenti arghos Sakartvelos konstitutsias magram am uarsats tavis mizebi aqs asem shala da formalura da aram kholot is rom Tavrobam ne var? Tuğ armiçsa da mainz midis es konstitüsiyiz dargıva da konstitüsiyiz. Upatı uçem uluba ertim kırıv da meorem kırıv. Am şe utanxme uluba, ta utanxme uluba. Tavrobis kırıdan aks konkret ulim izezedi. Magalitat meşem izliya, magalitat meşem izliya kagak senot, magalit safteti, magalit peuri aseti. Ayak Sakartvelos parlamentis tribunastan bolu galmasma Sakartvelos prezidentis. Romelits იყო საქართველოს ევროინტეგრაციის საწინააღმდეგო გამოსვლა, ამაში ალბათ ყველა დამეთანხმებით, გულში მაინც ზოგიერთი თქვენგანი ისე ზებირად შეიძლება ყველამ ეს ვერ გაბედოს. როდესაც დიახ კონკრეტულ მაგალითს არ მომეწონა არა. Რა იყო საქართველოს საწინააღმდეგო, საქართველოს ევროინტეგრაციის საწინააღმდეგო, რომ საქართველო თითქოს დღეს არ იმსახურებს ევროპული ოჯახის წევრობას და არ იმსახურებს კანდიდატის სტატუსს. Ეს პათოსი იყო მაშინ მის განცხადებაში, ეს თქვა ეს თქვა და საქართველოს დღეს გატარებული რეფორმები ახორციელებს ყველა იმ საჭირო მოქმედებებს, რომელიც ევროპული კურსის სწორად განსაზღვრისათვის, როგორც პრიორიტეტისათვის ამ ქვეყნისა არის საჭირო და მეორე ასრულებს რეკომენდაციებს შესაძლებლობის მაქსიმუმის ზღვარზე და ჩვენ ვიცით, რომ თუ კი ობიექტური შეფასება სადმე დაიდო, მათ შორის ევროკავშირის ობიექტური შეფასება, ეს იყო ქულებითაც, კრიტერიუმებითაც შეფასება, სადაც საქართველო იყო მოწინავე ადგილზე და სხვა ქვეყნებს ანალოგიურ სიტუაციაში მოყოფებს უსრებდა ყველა მნიშვნელოვანი პარამეტრი და მაშინ როდესაც აი ამ ფონზე როდესაც ევროპელი ჩვენი კოლეგებიც კი შეფასების კრიტერიუმებით ადასტურებენ რომ საქართველო პირველია ამ მიმართულებით და საქართველოს პრეზიდენტი საქართველოს პარლამენტის ტრიბუნიდან საწინააღმდეგო საუბრობს რა თქმა უნდა რისკები არსებობს იმასთან დაკავშირებით რომ მისი ვოიაჟი რომელსაც არ ეთანხმება თობა სწორედ ამის გამო იყოს ასევე ამის და გამომდინარე და მთავარი კიდევ ვიცით რა არის ჩვენ ძალიან კარგად ოდიში თავარას თხოვ თავარას არა ეს არის თქვენი საღამოს ეს ცხრიან გამოშვებაში იქნება თქვენ რა თქვით და მე რასაც ვამბობ ეს ჩემ სინქრონში იქნება ნახეთ თუ შეიძლება ნახეთ ასე ნუ შეაფასეთ იმიტომ რომ საქართველოში დღეს არ უნდა მოიძებნებოდეს არც ერთი ადამიანი სულ რომ ეს ქვეყანა და მისი ხელისუფლება რეკომენდაციებს შესაბამისად არ და ვერ ასრულებდეს საქართველოს გულშემატკივარმა საქართველოს მოქალაქემ ნებისმიერმა მის სტატუსის მიუხედავად უნდა თქვას რომ რეკომენდაციები სრულდება და საქართველო იმსახურებს მით უმეტეს მაშინ როდესაც ეს მართლაც ასე ხდება როდესაც რეკომენდაციები სრულდება როდესაც საქართველო მოწინავეა ნუ მაწყვეტინებ თუ შეიძლება ნუ მაწყვეტინებ ბოდიში თქვენ უზრუნველყოფთ ჩემი სინქრონის ეგრეთ წოდებულს როგორც თქვენ იძახით შეწყვეტა შუაში ეს არის სული რამ ამიტომ გთხოვთ მეორედ ნუ გააკეთეთ იგივე არ ჩაკითხვა რა შუა გზაში ნუ ჩამეკითხებით წერტილთან ჩამეკითხებით ძიმესთან ჩაკითხვა ნიშნავს წინადადების დაუმთავრებლობას ბოდიში ასევე ნახეთ როდესაც ევროკომისია სრულად შესრულებულად მიიჩნევს სამ რეკომენდაციას დანარჩენს ნაწილობრივ შესრულებულად ჩვენ ამაზე ვეკამათებით მიდის დისკუსია და ვამბობთ რომ 3 კი არა 10 და 11-ია და გავდივართ ბოლოში და საქართველოს მოქალაქე
ჟურნალისტი, პრეზიდენტი თუ რიგით ნებისმიერი მოქალაქე ამბობს, რომ არა, არ იმსახურებს საქართველოს კანდიდატის სტატუსს, რეკომენდაციები არ არის შესრულებული, არ გავარ ჩვენ სორგსაზე, ჩვენ ვადგავართ რუსეთის გზას. ეს არის საქართველოს საწინააღმდეგო მოქმედება, ეს არის საბოტაჟი და სწორედ საქართველოს საწინააღმდეგო მოქმედებასთან დაკავშირებულ რისკებთან არის უთანხმოება და უთანხმებლობა დაკავშირებულ საქართველოს მთავრობის და შესაბამისი გადაწყვეტილება. ამიტომ ძალიან გთხოვს ამ ქვეყნის აი აქ თქვა ტრიბუნიდან, პარლამენტის ტრიბუნიდან. აი ნახეთ, ბოდიში. გავი, დაამთავროს ბოდიში. ყოველთვის პრო გასაუბრი განცხადებებით გამოირჩევა სალომეს უბაგიშვილი, არ მითანხმებით? არა. არ გეთანხმებით. ნახეთ, რატო არ გეთანხმებით? თქვენ თავარი არის, ანუ ნაციონალურ მოძრაობა. და ახლა ეს ჩემი აზრია უკაცრავად. როდესაც მთავარი არხი, ანუ იგივე ნაციონალური მოძრაობა, ასე უჭერს ხარს საქართველოს პრეზიდენტს, რომელსაც რას კადრებ და დავანებოთ ამ ყველაფერს თავი და დღეს ასე ერთიანები არიან საკუთარ მესიჯბოქსში, სხვას რომ რაცმე უკვე ველაპარაკე, ყველაფერს თავი დავანებოთ. აი ეს არის ერთ-ერთი მტკიცებულება იმისა, რომ როგორც ქართული რადიკალური ოპოზიცია, იგივე ნაცმოძრაობა თავის ყველა ჯგუფით და კლასტერით, ასევე სალომე ზურაბიშვილი ერთ ნარატივზე არიან და ეს ნარატივი საბოლოო მიზნად ისახავს, რომ საქართველოს არ მიიღოს კანდიდატის სტატუსი. და როდესაც ეს ვიცით ძალიან კარგად, მაშინ ქალბატონი სალომეს ეგრეთ წოდებული ვოიაჟი არის რისკის შემცველი ყველაზე რბილად უნდა ვთქვათ. აი თქვენი ასეთი დაცვა სალომე ზურაბიშვილის, თქვენი რომელიც ამ შემთხვევაში წარმოადგენთ ჩემთვის და საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობისათვის ნაციონალური მოძრაობა, ნიშნავს იმას, რომ თქვენ ერთ ნარატივზე ხართ, ანუ საქართველოს საწინააღმდეგო ნარატივი ქვია ამას. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? სულ რომ არ ნიშნავს. როდესაც საქართველოს პარლამენტის ტრიბუნაზე წელიური ანგარიშით გამოდის პრეზიდენტი და ამბობს იმას, რაც დააზიანებს საქართველოს, რაც დააზიანებს საქართველოს ევროპულ პერსპექტივას და საქართველოს პრეზიდენტის პათოსი, რომ იმაში მდგომარეობს, რომ საქართველო არ იმსახურებს სტატუსს, იმიტომ რომ რეკომენდაციები არ აქვს თითქოს შესრულებული, ეს არის საქართველოს საწინააღმდეგო მოქმედება. გუშინ ამბობდა, გუშინ ბოდიშ ბოლომდე უნდა ახლავე დავამთავრებ და ერთი წინადადებით დავამთავრებ თქვენი ნებართვი. გავიგე. ნახეთ, დიახ. მას არ სურს, რომ ქვეყანა მიიღოს. დიახ, იმიტომ რომ ვერ ააყირებთ ხელისუფლებას ამ შემთხვევაში და ამიტომ არ გსურს თქვენ და სალომე ზურაბიშვილს, რომ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. სხვა მიზანი არ არის. შეიძლება სხვა მხრივ საქართველოს გიყვართ, მაგრამ აი ესე ამჯერა მაინდამაინც. გავიგე, იმიტომ რომ არა, ესე ზოგადად დასავლეთ პარტნიორებს თქვენაც ნუ მიიწერთ და მათი სახელით ნუ ლაპარაკობთ, ისევე როგორც ნებისმიერი ადამიანი დასავლეთიდან, ჩვენი მეგობარი ქვეყნიდან თუნდაც და მისი წარმომადგენელი არ უნდა ლაპარაკობს ქართველი ხალხის სახელით. ასეთიც ნახე ჩვენ. ჩვენ ვიცით მეგობრობა, მაგრამ ვიცით სუვერენიტეტი. ვიცით ზუსტად რასაკეთებს ქართველი ხალხი და საქართველოს ხელისუფლება იმისათვის, რომ რეალურად ჭეშმარიტ ქრისტიანულ ევროპულ ტრადიციულ ღირებულებებზე ვიზრუნოთ და ასე გავხდეთ ევროპული ოჯახის უფასოვანი წევრები. თქვენ ამ მასაკეთებთ საპირისპიროდ და თქვენ რეალურად არ გსურთ ერთი რაღაცის გამო, იმიტომ რომ ხელისუფლება გამყარებს პოზიციებს, ეს გაცხადებული თქვენმა სპიკერებმა, ეს თქვენს გაცხადებული არგუმენტია თქვენი სპიკერების, ანუ ნაცმოძრაობის სპიკერების, დიახ, ანუ ნაცმოძრაობის სპიკერების საიმისოდ, რომ ამ შემთხვევაში ხელისუფლებას ვერ დაამხობენ, ვერ ააყირებენ, ვერ შეცვლიან და ყველაზე ცუც სიზმაშიც კი არ უნდა წარმოიდგინონ ის, რომ საქართველო მიიღებს კანდიდატის სტატუსს, მხოლოდ იმის გამო, რომ გაიმყაროს თურმე პოზიციას საქართველოს ხელისუფლება. ძანეს. არა, აღარ გისმენთ, ბოდიში, მეოთხე, ოთხჯერ, ოთხი კითხვაზე კი პასუხეთ. დიახ. პარლამენტში ხომ და ამბობთ, რომ ქონდა პარტიის ისე გამოქვეყნება, მაგრამ მეგაფასეთ მის გამოცდას თქო ბრუსელში, რომელიც ხონდა და ხონდა გზავნილები, რომელიც თქვენს მოიწონეთ. კი. და ნიშნავდა, რომ საერთაშორისო მიმართულებით მას არ ქონდა დამაზიანებელი გზავნილები ქვეყნის სტატუსს გამოცხადება. ერთი ზნაძი გამოცხადა, რომ სამთავრო რისკის შემცველი არის, მაშინ რატომ არ მისცა მთავრობა თანხმობა და უფრო კარგი იქნებოდა თქვენ სახელმწიფო ძროხ, რომ მას თავი წარმოიდგინოთ. მოდი გავამარტიოთ. გავიდე. და მეორე კითხავთ, როცა ამბობთ, რომ პრეზიდენტმა დაარღვა კონსტიტუცია. კონსტიტუციის დაარღვა შე შემთხვევაში არის იმპიჩმენტის საბუთ. იმართა თუ არა საკონსტიტუციო? ბოლო კითხვა დავიწყე. ბოლო კითხვა. დიახ. კონსტიტუციის დაარღვა არის იმპიჩმენტის საფუძველი, თუმცა იმპიჩმენტთან დაკავშირებით ჩვენ არ
დაუძრავთ თემას ერთადერთი მარტივი მიზნის გამო. თქვენ ხედავთ თავარი ჟურნალისტი როგორ იცავდა ახლა სალომე ზურაბიშვილს, ანუ ნაცნობობა როგორ იცავდა სალომე ზურაბიშვილს. იმპიჩმენტს თუ შეიძლება ჩემი აზრია და ნუ შემიზღუდავთ როგორ თავის დროზე თქვენი ხელმძღვანელები უზღუდავდნენ თავის აზრის გამოთქმას ადამიანებს, ასე თქვენ ნუ შემიზღუდავთ ახლა დემოკრატია აღარ არის ის. გავი, არა, ჩემთვის თავარი ყოველთვის იქნება ნაცმოძრაობა და გავაკეთე ხო უკაცრავად. მაპატიე დიდი ბოდიში, მაგრამ ნაცმოძრაობა იქნება ყოველთვის თავარი არხი და ამას ნუ შემიზღუდავ. 2012 წლამდე ამას აკეთებდნენ ტყვით და თქვენ ახლა სიტყვით აკეთებთ იგივე და ბოდიში თუ შეიძლება ტყვით აკეთებდნენ, სოცხით აკეთებდნენ ბოდიში ამის ხარ რომ იწევს, კასტილებით აკეთებდნენ 1000 უბედურებით 2012 წლამდე და თქვენ ახლა სიტყვით აკეთებს იგივე და სიტყვის თავისუფლებას როგორ შეიძლება დეპუტატს რო უზღუდავთ? რას ქვია თქვენ მეჭრებით, იმიტომ რომ ჩემი აზრი არ მოგწონთ. დამშვიდით დაცხნებით. კარგი, თქვენ რას პასუხობთ? რესპონდენტი ხო არა ხართ, კაც რას ქვია პასუხობთ? თქვენ ამისთვის შეკითხვა. თქვენ არ მოგმართავთ. ხალბატონ თეონას მიმართავ, პირველ რიგის ჟურნალისტს. დიახ, ჩემი აზრით ტელევიზია მთავარი არხი არის ნაცმოძრაობა. დიახ. თქვენი აზრით არასწორია, ჩემი აზრით სწორია და ქართული ხალხის აზრით უმრავლესობით კიდე სწორია. დიახ. იმპიჩმენტს რაც შეეხება მტკიცებულება, მთავარი არხიც კი როგორ იცავს, ანუ იგივე ნაცნობობა როგორ იცავს სალომე ზურაბიშვილს ალბათ ხედავთ. ჩვენ გვჭირდება იმპიჩმენტის შემთხვევაში ყველაფერთან თავი დავანებოთ სხვა საკითხებს ოპოზიციის ხმებით, ეს თქვენ იცით, როგორც არის გათვალისწინებული პროცედურა, მე ძალიან კარგად იცით და წარმოუდგენელია, რომ ოპოზიცია და პრეზიდენტი, რომელიც ერთ ხმაში საუბრობს დღეს, მათი ტელევიზიები, მათი პოლიტიკური განშტოებები, კლასტერი, ანუ ნაცნობობის ყველანი ერთად როგორ საუბრობენ, ხო წარმოუდგენელია დღევანდელმა დღემა საჩვენა, როგორ უჭერს ხარც ნაცნობობა სალომე ზურაბიშვილს, შესაბამისად იმპიჩმენტი არის გამორიცხული, ამიტომ ვისაც აპრიორი თავიდანვე გამორიცხულია, ამ საკითხის დაზრასაც აზრი არ აქვს. მეორე პირველი კითხვა თქვენი იყო, გავამარტივოთ. აი ძალიან პრიმიტიულ ენაზეც კი რომ დავიყვანოთ ეს ყველაფერი. სალომე ზურაბიშვილმა ქვეყნის შიგნით ცუდი რაღაცები ლაპარაკა ქვეყნისთვის, ქვეყნის გარეთ შემდეგ შეეცადა გამოესწორებინა და კარგი რაღაცები ლაპარაკა. ეხლა ჩვენ უნდა ვიმკითხავთ, მე საქართველოს მთავრობა უნდა იმკითხავოს, რომ შიგნით ცუდს ამბობს და ამ ადამიანს შეიძლება გონია, რომ ქვეყნის შიგნით თუ რამე სიტყვის, ის ქვეყნის გარეთ არგაც ვერავინ ვერ გაიგებს ამას. აი წარმოვიდგინე თუ აქ მივდივართ, არ ვიცი, მაგრამ რადგან ქვეყნის გარეთ ერთხელ ქვეყნის შიგნით ცუდი თქვა, ქვეყნის გარეთ კარგი თქვა, ქვეყნის გარეთ რადგან კარგი თქვა, იქნებ ახლას კარგი თქვას, მაგრამ რომ არ თქვას კარგი, ისევე დამაზიანებელი განცხადებები რომ გააკეთოს, ანუ ხვდებით რა რისკებში და არასერიოზულობაში შევდივართ. მაშინ როდესაც ჩვენ მოსმენილი გვაქვს, ეხა აღარ აქვს მნიშვნელობა გარეთ შიგნით ხან ასე ლაპარაკობს, ხან ისე ლაპარაკობს, მერე მიხვდება ხალხის რეაქცია მიზნობა სხვათაშორის. ქვეყნის შიგნითაც კი შედარებით გაასწორა მესიჯები, თუ გახსოვთ, რამდენიმე დღის შემდეგ 26 მაისის დამოუკიდებლობისადმი მიზღვნილ ღონისძიებაზე შედარებით დარბილებული ქონდა ის საქართველოს საწინააღმდეგო მესიჯები, რაც გაახმოვანა პარლამენტში. და რატომ იცით? იმიტომ რომ მთელი იმ დღეების განმავლობაში სოციალურ ქსელებში თუ რეაქცია სადაც შეიძლებოდა უდნა მაინც გაგეზომა, ქართულ ხალხის რეაქცია იყო, საზოგადოების, ქართულ საზოგადოების რეაქცია იყო უკიდურესად მძიმე. და ამ მძიმე რეაქციამ მასე როგორც ჩანს გავლენა იქონია, ისევე როგორც თქვენ რაც გაიხსენეთ წინა პერიოდში, როდესაც ის უცხოეთში, სხვა ქვეყნებში აკეთებდა განცხადებას და ჩვენ ახლა რა ვიმკითხავთ, რომ აქ ზოგჯერ კარ განცხადებას აკეთებს, ზოგჯერ სულ განცხადებას აკეთებს და ამაზე დაყნობით მიიღოს თავრობამ გადაწყვეტილებები? ანუ რისკი შემცვლელი, როდესაც თქვენი კოლეგის, რომელიც სალომე ზურაბიშვილის წეგანას თავგამოდებით იცავდა პასუხს, კითხვას პასუხობდი, რისკი შემცვლელი სპეციალურად თქვი და არ თქვი მაინც და მაინც სუსტად ვიცით, რომ ასე შეიძლება კარგი რაღაცების ლაპარაკოს, მაგრამ შეიძლება არ ილაპარაკოს. ანუ ეს რიტორიკა, პრეზიდენტის რიტორიკა არ არის ჩვეულებრივი ამბავი. ეს განცხადებები იწერება, ილექება, ევროპელ ჩვენ კოლეგებს მიეწოდება და გარკვეული შთაბეჭდილებები რჩება და ახმებზე რომ ლაპარაკობენ ხოლმე, ახმები აქედან გამომდინარეობს და ეხა ასეთ რისკიან გადაწყვეტილებებზე ვერ წავალთ, ხო? ხალბატონ თეონა, გავიგე. თუ არ არ ანუ თუ გააფუჭებდა საქმეს, მე ყოფილიყო რეაქცია თქვენ მემნება გააფუჭებულ საქმეს არაფერი არ შვლის ხოლმე. ეხლა ისედაც თუ გასაფუჭებელია, მაინც გააფუჭე. ისედაც მიდის. წარმოიდგინეთ.
მთავრობის თანხმობის გარეშე წასვლა იმას ნიშნავს, რომ რაღაცა კონკრეტული მიზანი, მაგალითად, შეიძლება რაღაცა სასწაული კი არ ქნას. შეიძლება ქნას, მაგრამ შეიძლება იმასე იყოს აქცენტი გაკეთებული, რადგან რაღაცა იმედი გაჩნდა, რომ შეიძლება გლობალური ომის პარტიის ზრახვები სისრულეში ვერ მოვიდეს, მისი აგენტურის, ქართველი აგენტურის სამწუხაროდ ჩვენ თანამოქალაქეებს და პოლიტიკოსებს ზრახვები სისრულეში არ მოვიდეს და ანუ მივიღოთ, ქვეყანა მიიღოს კანდიდატის სტატუსი და ამ ფონზე შეიძლება ერთადერთი მიზანი ისიც კი იყოს, ამასაც არ გამოვრიცხავ მეორე მხრივ, რომ მან მიიწეროს ეს პოზიტიური გადაწყვეტილება. ვინც უნდა ის მიიწეროს, ხალხი, ხალხის უმრავლესობა, საზოგადოება, ქართული საზოგადოება ხო ხედავს მიგას აკეთებს სინამდვილეში. ქართული ოპოზიცია ძალიან მოკლედ რო ვთქვა და მათთან არის მათი ტელევიზიები არიან და საქართველოს პრეზიდენტ სამწუხაროდ ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ საქართველო არ მიიღოს კანდიდატის სტატუსი, იმიტომ რომ ეს გამოიყენონ საქართველოს ხელისუფლების საწინააღმდეგოდ. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ პირიქით, რომ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. შესაბამისად, აი ამ განზრახვის გაშიფრვა მარტივად როცა შეიძლება, თავრობის არ დათანხმებაც ლოგიკურია, მაგრამ ეხლა თუ ჩავიდა და საქმე გააფუჭა, ახლა საქმე გააფუჭა, მე შეიძლება ცოტა გვიანიც იყოს. თუმცა თუ ვინმეს მიწერა უნდა ამისი, ეს არ შეიძლება ყველაზე ბოროტი მიზანი იყოს აი ამ საბუტაჟური მოქმედებით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმის იქით რას გააკეთებს, როდესაც არ ხარ დაზგოული, ასეთ გადაწყვეტილებას იღებს თავრობა. დიახ. შემდეგ, ჩვენ და შემდეგ თქვენ. დიახ. მაშინ რატომ უნდა ეპატიოს თუ მე არგოს კონსტიტუციას, თუნდაც პრეზიდენტი რატომ დგას უნიაკოტანში კონსტიტუციაზე? კონსტიტუციაზე მაღლა არავინ არ დგას. ყველა იმ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რასაც საქართველოს ხელისუფლება, საქართველოს პარლამენტის უმრავლესობა, ანუ ქართული ოცნების წარმომადგენლობა იღებს შესაბამისი რეაქციით და ყოველთვის. მაგრამ იმ გადაწყვეტილებებში, რაც კონსტიტუციის თანახმადვე და ქართული კანონმდებლობის თანახმად საჭიროებს ოპოზიციის მხარდაჭერას და ამის მეტი როდესაც არ გაქვს, იმიტომ რომ ოპოზიციის და საქართველოს პრეზიდენტის ნარატივი ძალიან ხშირად და შეიძლება ეს პირობიტი პროცენტი ვთქვათ 80-90% შემთხვევაში ემთხოვა ერთმანეთს, ჩვენ დარწმუნებულნი ვართ, რომ აქვე გეუბნებით არის კითხვა, არავის არ დაუსვამს და შემითახმებია უმრავლესობასთან და შემითახმებია ფრაქციასთან, თუმცა ზუსტად ვიცი მათი აზრის და ამიტომ თამამად საუბრობთ ამაზე. მართლაც ფუჭად ჩაევლის ნაციონალური მოძრაობა საქართველოს პრეზიდენტის, თქვენ წარმოიდგინეთ ისეთ თქმაგვით, საქართველოს პრეზიდენტის იმპიჩმენტს არც ერთ შემთხვევაში არ დაეთანხმება. უკვე მე სწორია, არასწორია, უპრიანია, როგორც თქვენ ხომ თუ არა, ამ ეს მეორე ხარისხოვანი ხდება, როდესაც წინასწარმე იცი, რომ ერთ ნარატივში მოქმედი, ერთი მიზნი, საქართველოს საწინააღმდეგოდ მოქმედი ადამიანები ერთმანეთს არ დააზიანებენ, იმპიჩმენტის აღდგას, იმპიჩმენტის საკითხის დაკნინებას აზრი ეკარგება. ამიტომ თქვი ზუსტად ისაც გითხარი ძაღა ოდიში თქვენ შეთანხმებით. უსმენდით მამუკა მდინარაძეს.